მოგა მე მინდა თქვენ მოგმართოთ კითხვით. საქმე რაშია მართლაც და ეს რატო შეიძლება იყოს უკანონობის დაკანონება, რატო არის ჩვენი ეკლესია ამით შეშფოთებული, მე ვიტყოდი რომ ჩვენი ხალხის უდიდესი ნაწილიც ძალიან უარყოფითადაა განწყობილი აი ამ ტენდენციისადმი. საერთოდ არსებობს, საერთოდ ეს ხელს შეუწყობს ჩვენ ქვეყანას, საერთოდ რამდენად ეს დემოკრატიული მოვლენა, ესეთი კანონების მიღება, ეს არის მართლაც პროგრესი, რამე წინსვლა, რომელსაც ჩვენ არ უნდა ჩამორჩეთ, თუ პირიქით ეს რაღაც უცნაურობა, ახირებაა და ვინმე გარკვეული ინტერესთა ჯგუფების, ესე იგი ძალმომრეობა, აქტიური ძალმომრეობა დანარჩენ ნაწილზე, საქართველოში ყოველ შემთხვევაში უდიდესი ნაწილი ამის მოსახლეობის და ჩვენი მოქალაქების ამის არამოსურნია, აშკარად ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა ბატონო გია მოწვევისათვის. რაცა გვაქვს საშუალება ჩვენ სიღრმისეულად ვისაუბროთ თემებზე, განსხვავებით ბევრი სხვა ტელეკომპანიისაგან, სადაც ერთად აქცენტი კეთდება ეფექტებზე, სკანდალებზე და გადაცემა იმის მიხედვით იზომება, თუ ვინს რამდენჯერ შეაგინებს, რამდენ შეურაცხყოფას მიაყენებს, როგორ გადაფარავს, რამდენად პარალელურად ყვირილი იქნება და ასე შემდეგ. და მადლობა, რომ ჩვენ აქ ვართ ის ადამიანები, რომლებიც თუნდაც რომ ასთა განსხვავებული ხედვები ქონდეს, შევეცდებით, რომ ჩვენ არგუმენტებით ვისაუბროთ და არა დაუშვათ წივილ-კივილით, რომ უფრო მიმზიდ ძველი გახდეს, რომ ვიღაცამ ვიღაცას დაურეკოს, გადართეთ ამაღზე, არიქა კლავენ ერთ ხოცავენ ერთ. იმედია ჩვენ ეს არ წვდება ამის წენება, კიდე ერთ მომენტს ვიტყვი, რომ ჩვენ ყოველთვის ვაძლევთ საშუალებას და დაასრულოს. და აი ეს როდესაც ხდება იმ არხებზე, ეს არ არის დღეს ბუნებრივი ვითარებიდან გამომდინარე, ეს არის კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმს გარემოებას, რომ ეს თემები არის ხელოვნური თემები და მიზნად ისახავს არა საკითხის გარკვევას, არამედ მიზნად ისახავს, რომ აქ დაძაბულობის ფონი შეიქმნეს და გარკვეულ წილად გადაიფაროს სხვა უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტალური სახელმწიფოებრივი საკითხები და თემები წამოიწიოს ისეთი, რომელიც ძალიან დაბალ ადამიანურ ემოციებს აღძრავს, ეხება ძალიან ბევრი ადამიანის და ძალიან დიდი მასის პიროვნულ, რელიგიურ, სახელმწიფოებრივ თუ სხვა გრძნობებს და აი ამ გრძნობებში ახლა რთულებმა უკვე ვეღარ გავარჩიოთ თავი და ბოლო სად არის, რაც საბოლოო ჯამში შემდეგ საზოგადოების პოლარიზაციას, დაპირისპირებას უწყობს ხელს და აი ეს დაპირისპირება კიდე ნოყიერ ნიადაგია იმისათვის, რომ არ მოხდეს ქართული პოლიტიკური აზრის კონსოლიდაცია და შესაბამისად მოწინააღმდეგემ რაც უნდა ისაკეთოს ჩვენ ქვეყანაში და ამ დროს აგენტურას აქვს ფართო გზა გახსნილი და შესაბამისად მთელი 20-წლიანი ბოლო პერიოდი საქართველოს ცხოვრების ამის ნათელი დადასტურება, რასაც ახლა მე ვამბობ. საკითხი წამოიჭრა ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომელიღაც ქვეყნებმა ეს მიიღეს, ჯერ ეს ერთი მინდა აღვნიშნო, რომ იმ ქვეყნების იმ განვითარების დონემდე მივიდეს და ის პრობლემები მოგვაგვარებინა, რაც იმ ქვეყნებს უკვე მოგვარებული აქვს და მე კი ბატონო გავხსნათ დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ამ საკითხზე დისკუსიას ვხსნით იმ დროს, როდესაც ყოფნა არ ყოფნის პირას დგას ქართული სახელმწიფო, როდესაც თავის დროზე ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს თემა დადგა პირველად, გახსოვთ თქვენ კლინტონისა და მამაბუშის საარჩევნო დაპირისპირების დროს, იქ მხოლოდ და მხოლოდ საუბარი ეხებოდა გამარჯვებას საპრეზიდენტო არჩევნებში და როდესაც კლინტონმა გამოაცხადა ის, რომ მხარს დაუჭერს და ნებართვას მიცემს მამათმავლებს ამერიკულ არმიაში მსახურების, აი ამ ხმებმა ცოტათი გადააჭარბა ბუშის ხმებს, ძალიან მცირე რაოდენობით გახდა კლინტონი პრეზიდენტი. ესე იგი ეს იყო ამერიკის ხელისუფლებაში კლინტონის მოსვლისთვის საჭირო რაღაც ხმები, მაგრამ ბუნებრივია ამერიკის ყოფნა არ ყოფნისათვის, ამერიკის სიძლიერისათვის და მისი ინსტიტუტების გამართული მუშაობისთვის ეს არ იყო შემაშფოთებელი. ისევე როგორც თუნდაც ესპანეთის მაგალითი აიღოს, თუმცა ფართო შორგამიზმურ პერსპექტივაში ამან შეიძლება საფხეთს ბევრი შეუქონა ასეთმა საკითხებმა. ეს არის ასე ვთქვათ იმ ქვეყნებში, ეს არის მორალურ ზნეობრივი ასპექტი და ეს ზირს არ უთხრის ასე ვთქვათ მის სახელმწიფოებრივ არსებობას. უნდათ ასე იარსებონ? იარსებონ ბატონო. ჩვენთან ეს არის გამოყენებული სახელმწიფოს წინააღმდეგ.
ჩვენთან ეს არის სწორედ იმისთვის, რომ აქ გადაიფაროს ის მთავარი სახელმწიფოებრივი თემები. ეს ჩვენთან გახდა პოლიტიკის განსაზღვრელი საკითხი, რაც საბოლოო ჯამში, რადგანაც თემა ემოციურია, ჩვენ სხვა საკითხებს გვაცილებს. არადა აქეთკენ გეგმა ზომიერად მიდიოდა ქართული საზოგადოებაც. Თავის დროზე, თუნდაც ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების დროს, სხვა აქტებში პატარ-პატარა ჩანაწერებით ხდებოდა სწორედ ის, წვეთ-წვეთობით ხდება სწორედ ის, რომ ყოველ დღე ქართულ სახელმწიფოებრიობის ციხე გოდოლს თითო აგურს აცლიან, მათ იციან, რომ პირდაპირ ის შეტევა ქართველზე ცოტა რთულია, თითო-თითო აგურს აცლიან და დღეს ამის წინაშე დავდექით. მაგრამ რა კონკრეტულად ეს ასპექტი კიდე რომ არ დამავიწყდეს, იმიტომ რომ როცა ვაყალიბებდი ამ ჩემ შესავალს, მაშინ გამომჩა. ეს თემები კიდე გამოიყენება ასევე ესე გარკვეული ბრაზისა და წყენის გასაღვივებლად, დამატებითი ბრაზისა და წყენის ჩვენი მეგობარი დასავლეთის ქვეყნებისადმი. და რამდენად ეს მართლა სიძახიან, რომ აი მათ ისინი დეტა რა მოგცეს იმის საფასურად, რომ ამას აკეთებთ. აი სწორედ ამაზეა ბატონო. რამდენად ეს მართლა იმათი იძულება ან მოთხოვნა და თუ ეს ჩვენი აბიატებაა, ჩვენი. არანაირი ეს მოთხოვნა იმ ქვეყნებშიც არ არის. ნამდვილად. იმ ქვეყნებშიც არ არის, არანაირი რაიმე დოკუმენტი არ არსებობს დამავალდებულებელი ამ კუთხით, მით უმეტეს არანაირი რეკომენდაცია ჩვენთან მიმართებაში არ არის, ეს საკითხი არ არის იქ ხირებულების დონეზე და ეს არის ყველა თვითოული ქვეყნისთვის დამახასიათებელი. იქნებოდა ესპანეთის სახალხო პარტია ხელისუფლებაში, არასოდეს არ დაკანონდებოდა ესპანეთში ესკესიათა არსებობა. მაგრამ მოვიდა სოციალისტი საპატერო, რომელმაც კვლავ ხმების დამატებითი მობილიზების მიზნით გადაწყვიტა ამ საკითხზე აპელირება და შესაბამისად მიიღეს ეს, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში სადაც ხდება ქორწინების დაკანონება, ძირითადად იყო მაშინ სახალხო პარტიის წარმომადგენლები და არ დააკანონეს, უბრალოდ არ დაარეგისტრირეს. ასე რომ იქ ბატონო, ისიცა ვთქვათ, რომ გარდა მაგისა, მათ კონკრეტული პოლიტიკური ბრძოლის არა, საერთოდ სოციალისტებისთვის და მემარცხენეებს დამახასიათებელია სევდოლიბერალური სექსუალური თემატიკის ეს თემები მათთვის დამახასიათებელია. იგივეა საფრანგეთში, როცა ჰოლანდი მოვიდა და იგივე თუნდაც ახლა კომუნისტები, კაცო, კომუნისტები საბჭოთა კავშირში. და სხვა შორს წავიდეთ საბერძნეთში. საბერძნეთში, როდესაც მოვიდა ფაქტობრივად ანარქისტულ კომუნისტურ რაღაც გაურკვეველი მემარცხენე ультра სიმბიოზი, ну, ბუნებრივია რა, მიიღო მან ეს კანონი ამ ქვეყანაში. ზოგადად ამას დავამატებდი პოლონეთის საერთაშორისო საკმაოდ ასეთ მაღალი დონის ოფიცერთან მქონდა ამას წინა საუბარი და ისე გაუკვირდი, მე ვთქვი, რომ ამაში ძი თქვენ რომ ამას აი საქართველოსში გაბრალებენ, რომ თქვენგან მოდის ევრონა, თქვა რომ რასისულელი ამ ჩვენ მაგალით ეგეთ კანონი არა გვაქვს, ვინის აბრალე. ამხრივ პოლონეთში საკმაოდ ხარი პოზიციები და შესაბამისად ეს არის. ხან შეგვიძლია ეს არ მიიღოთო ვინ ევროპა რა. რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა აქ რა ხდება? აი სწორედ აი ამას მიდი, რატომ გახდა ეს თავარი პოლიტიკური თეზა? ნაციონალური მოძრაობის 15 წლიანი მოღვაწეობის თუ საქმიანობის თუ ხელისუფლებაში ყოფნის მინიმუმ 15 წლიანი ვიწყებ ათლას 99 წლიდან, როდესაც ეს ჯგუფი მართავდა ფაქტობრივად ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას, რამდენი გამოდის უკვე 17 წელზე მეტი გამოდის, ფაქტობრივად პროდასავლური დროშით მოსული ხელისუფლებამ აბა ვინმე მაჩვენოს თუნდაც ერთი ბოლომდე მიყვანილი ისეთი რეფორმა, რომელიც დასავლეთთან დაგვაახლოვებდა, პლუს საზოგადოებაში დადებითი შეფასება ექნებოდა მას. თქვენ ასეთ ვერცერთ ნაბიჯს მე ვერ დამისახელებ. ბუნებრივია ის, რომ ხლი იუსტიციის სახლში წესრიგია და დამლაგებელი კარგად მუშაობს და ტექნიკური პერსონალი კარგად მუშაობს, ეს რეფორმა არ არის და ეს მით უმეტეს არ არის დასავლური, საერთოდ ღირებულება არ არის. ეს შეულებრივი ადამიანური მოთხოვნილებაა, რომ გამართულად იმუშაოს სტრუქტურა. ესე იგი, ფაქტობრივად ხდება ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არანაირი დასავლეთისკენ დაახლოების ტენდენციები ღირებულებებისა და ინსტიტუტების დონეზე არ იგრძნობა, სამაგიეროდ ხელოვნურად ხდება იმ ნაწილის გასაღება
დასავლური ღირებულებებად, რომელიც დასავლეთშიც არ არის მიღებული ღირებულება და იქაც ინდივიდების და ჯგუფების გადასაწყვეტია. Და რომელიც დავამატებდი ქართულ ხალხს უბრალოდ აღიზიანებს არაბაზე და აცოფებს. ესე იგი ხდება სწორედ ის, რომ დღეს გამოყენებულია, ახლა დგება საუბარი, რამ შეიძლება უბრალოდ მეორე მხრიდან შევხედოთ საკითხს, რამ შეიძლება გადაფაროს საქართველოსთვის ტერიტორიული მთლიანობის დარღვევა, რამ შეიძლება განაფაროს საქართველოსთვის ტერიტორიის ოკუპირება. მხოლოდ და მხოლოდ ასეთი ორი თემა შეიძლება არსებობდეს. ეს არის უკიდურესი გაჭირვება და ეს არის მორალურ ზნეობრივი ასპექტები, რომ რაც არის გაჭირვებაში არ უნდა იყოს ქართველი, აი მორალურ ცხოვრების წესის რაღაც გარკვეულ პოსტულატებს მინიმუმის დონეზე ის იცავს და ჯერ კიდევ ოჯახის თემა, მეგობრობის თემა, თაობების ურთიერთობები და ასე შემდეგ ეკლესიასთან დამოკიდებულება ჯერ კიდევ მისთვის მთავარი ღირებულებებია და მხოლოდ ამ ორ თემაზე შეიძლება გადაიტანოს საკითხი და დაავიწყებინო დაუშვათ ოკუპაციის თემა. უმთავრესი ოკუპაციის და სახელმწიფო ინსტიტუტების არარსებობა, ოკუპაციის თემა მხოლოდ და მხოლოდ დაივიწყო ამ ორი მიზეზით. სხვანაირად ქართველი არ ივიწყებს, ეს ისტორიული გამოცდილებაა. ამას არ ივიწყებდა არც იმ დროს, როდესაც ჯერ კიდევ როსტომ ხანის მაგალითი და დაუთ ხანის და სიმონ ხანის პერიოდები და იქაც ევდემოს კათალიკოსის ცხოვრება და ბევრი სხვა და სხვა. თბილისის ამერას ამას იწერა. რა თქმა უნდა, მიყიდურეს გაჭირებას კი როგორც კი გადაივიწყებს, ისე თუ ახსენდება ეს მომენტი და ყველა გამოკვლევაში ფაქტობრივად ეს ასე არის. და რატომღაც უხარიათ, რა ქვია, რომ უკან გადაიწია, უკან კი არ გადაიწია, არსებობა დადგა ეჭვის ქვეშ ქართველების. აი სწორედ ამ ორ თემაზე მუდმივად კეთდება აპელირება და ეს ორი თემა მუდმივად ბრალდება დასავლეთს. თითქოს რომ აქ ასე ვთქვათ, სხვა დანარჩენ საკითხებში წარმატება გვაქვს და მანდამაინც ამ ორ თემაზე არის გაუგებრობა. ამიტომ ეს არის პოლიტიკის საკითხი ჩვენთან შემოგდებული ხელისუფლების ხან აქტიური მხარდაჭერით, ხან უმოქმედობით. მე მინდა ამას ხაზი გაუსვა. ახალი ტალღა ჯერ ესეთი არავინ არ თხოვდა ინფორმით ჩვენ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებას რა ფორმითაც ჩვენ მივიღეთ. ეს ერთი. მეორე მომენტი, დღესაც ფაქტობრივად ხელისუფლების უსიტყვო მხარდაჭერით, ანუ ხელისუფლების დანაშაულებრივი უმოქმედობით ხდება ის, რომ ვერაფრით ვერ აღმოიფხრა ის კოლიზია, რომელიც არსებობს კონსტიტუციასა და სამოქალაქო კოდექს შორის. ერთი მარტივი ჩანაწერი, იმიტომ რა ქვია, სამოქალაქო კოდექსიდან კონსტიტუციის ტექსტში ავტომატურად მოხსნიდა ამ კოლიზიას და არანაირი პრობლემა არ იარსებებდა საერთოდ. ხელისუფლება დუმს დუღს ეთერები სხვადასხვა ტელეკომპანიების, სოციალური ქსელი, ქუჩა და შეგნებულად მიყავთ იქითკენ, რომ ეს ყველაფერი გადაბრალდეს საკონსტიტუციო სასამართლოს და საბოლოო ჯამში აქ მივიღოთ ქაოსი. რატომ ქნის ეს ხელისუფლება ქაოს? არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ის, რომ ყველა ცდილობს უმცირესობის უფლებები დაიცვას ყველა ქვეყანაში. რატომ ცდილობს ამას? იმიტომ რომ უმრავლესობის უფლებებს წესით უნდა იცავდეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლება წარმოადგენს უმრავლესობას. ჩვენ ვართ უმრავლესობა, ვართ თავდაცვის რეჟიმში. ვიცავთ საკუთარ თავს. ბარადიულად ვიცავთ საკუთარ თავს და წერთ ისე ჩანაწერებს ამა თუ იმ დოკუმენტში, რომ თავდაცვის პოზიციიდან, არადა ჩვენ ამ დროს გარანტირებულად ვაქონდეს უმრავლესობას მდგომარეობა და ერთმანეთს ვეკამათებოდეთ, როგორ დავიცვათ უმცირესობის უფლებები. როგორ არ დავჩაგროთ. მაგრამ ამ დროს რა ხდება? ამ დროს ხდება სწორედ ის, რომ უმცირესობები იმის მაგივრად, რომ თანამშრომლობდეს უმრავლესობასთან, ფაქტობრივად თავისთავად აყენებინებს გარკვეულ ანტისახელმწიფოებრივ ჯგუფებს აქ რევოლუციური სიტუაციის შექმნისათვის. ეს ახალი არ არის. თუ თავის დროზე ლენინი ამბობდა, რომ პროლეტარია რევოლუციის მამოძრავებელი ძალა, მაშინ როდესაც საქართველოს პროლეტარი არ არსებობდა. და არც რუსეთში. არც მანდამაინც რუსეთში იყო, ეს ერთ-ერთი ქალაქში იყო მარტო პროლეტარები. ესე იგი, თუ კი უმცირესობის აქტიური გამოყენება ხდებოდა რევოლუციის, საბჭოთა რევოლუციის მოწყობის დროს, დღეს ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებისთვის გამოიყენება სხვადასხვა სახის უმცირესობები. თავის დროზე ეს რევიზიონისტმა მარქსისტმა მარკოზემ ძალიან კარგად დაამუშავა და
თეორიული ბაზაც არსებობს ამ ყოველივეს ეს არ არის დაფარული და ეს არ არის ჩვენი არასამთავრობოების თუ ნაციონალების თუ რევოლუციური ხელისუფლების წინში მოხარშული უმცირესობების გამოყენება ხდება რევოლუციური სიტუაციის შესაქმნელად და ამ დროს იბადება შეკითხვა რა საკეთებს ხელისუფლება იმისათვის რომ განმუხტოს ვითარება რა საკეთებს ხელისუფლება იმისათვის რომ თუკი ამ პროცესების უკან როგორ ჩვენ გვეუბნებიან უცხოეთი დგას არა ამ შემთხვევაში მნიშვნელობა დასავლეთია რუსეთია თუ ჩინეთი რა საკეთებს საქართველოს უშიშროება და რატომ აძლევს საშუალებას სხვა ქვეყნის აგენტურას ან წარმომადგენლებს საქართველოში აფათოროს ხელი ერთ და მეორე შემთხვევაშიც პასუხისგებლობა აქვს ხელისუფლებას მაგრამ ხელისუფლება რა საკეთებს და სად არის შეკრული ხელისუფლების და გარკვეული ოპოზიციური ჯგუფების ინტერესი რომ როგორმე მოაცილოს ორივე სტილოს რომ პასუხისგებლობა მოცილდეს ხელისუფლებას რომ თითქოს ხელისუფლება არაფერ შეში არ არის ამ პროცესებთან ვიღაცა ენ ძალა გაურკვეველი ძალა ზოგადად დასავლეთიდან ასე უნდა წარმოაჩინონ რომელიც ქართველობას გვართმევს, როგორ გვართმევს, შეიძლება ცოტა გაუგებარია ეს ყოველივე და აი უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ ამ ვიღაცების წინააღმდეგ ხმალაღებულებმა, გაჩნდა სოციალურ ქსელებში მოწოდება ახალგაზრდა გოგოები და ბიჭები ვკითხულობ, ცოტა მეღიმება, თავს შევაკლავ და არ დაუშვებ ერთკესიანთა ქორწინებას, შვილო შემოგავლე, რატო აკლავ თავს, შენაერები მოძებნე დაკავშირდით ერთმანეთთან მოდით ორგანიზაციამ ორგანიზაციამ მოახდინეთ მოდით ხელისუფლებაში და შენს კარგად იყავი ქვეყანა ჩვენც და პრობლემას მოგვარებული იქნება არა ჩვენ ანდა ნუ აიჩე იმათ ვიწყე ცნობილია რომ ამას ცნობილია რომ ამას ხარს დაუჭერდნენ ამას ხარს უჭერდა და ლობირებს ამ საქმეს შესაბამისად არ არის საჭირო საბჭოური გამოყოლილი მექანიზმები მობილურია მექანიზმები რომ ესე იგი ჯერ უნდა შექმნათ პრობლემა და მე ისტორიული ძალისხმევით თავდადებით ამ პრობლემას უნდა ვძლიოთ ნუ ვქნით ამ პრობლემას გაჭირო სიცოცხლე ესე იგი თავი და თავი პრობლემის არის საქართველოს ხელისუფლება რომელიც უნდა იცავდეს უმრავლესობის უფლებებს ისე რომ არ დაარღვიოს უმცირესობის უფლებები და მოვთხოვოთ მას ჩვენი უმრავლესობის უფლებების გარდა შიგა პოლიტიკური მომენტების ერთ რამეს ვიტყვი და დაგითმობთ ეხლავე ბოდიც გიხდით რომ გალოდინებთ მობილური დაკავშირდებით არსებობს ესეთი მომენტიც და მინდა მე შენც ბძანო და თქვენც ბატონო მამუკა იმაზე რომ არის კიდევ ის პოლიტიკური ძალები ხშირად ხელისუფლებაში რომლებსაც გონიათ რომ აი ამას თუ გააკეთებენ რატომღაც ასიამოვნებენ დასავლეთს და ჩვენ მეკავშირეებს და თანაც კიდე ეს მეჭუმე ბატონო გია ბოდიშით მეჭუმეoverlineბა პირიქით ბევრმა მაგალმა ძალიან კარგად იცის ვის ესიამოვნება საქართველოსი ძალადობა ბევრმა მაგალმა ძალიან კარგად იცის ვის ესიამოვნება საქართველოსი ფიზიკური ანგარიშწორება ნებისმიერი პიროვნების არა აქვს მნიშვნელობა უმცირესობა თუ უმრავლესობის წარმომადგენლები ვის ესიამოვნება საქართველოსი ესკალაცია მოვლენების ასე რომ ეს შემოგდებული თეზა რომ თითქოს ესენი დასავლეთს ემსახურებიან რაღა მანდა მაინც ამ ერთკესიანთა ქორწინების საკითხში ემსახურებიან დამოუკიდებელი სასამართლოში რეფორმის საკითხში ადამიანის უფლებების და კანონების საარჩევნო კანონმდებლობაში ის რომ ხელისუფლება პარტია არ უნდა იყოს ასე ვთქვათ შერწმული ერთმანეთთან კრიმინალის წინააღმდეგ ბრძოლაში ამდენი кай საქმეა იქიდან შემოსული და რაღამადა მაინც ამაში ემსახურებიან და ამას ვერ დავიჯერებ რომ ამათ ემსახურებიან ამ საკითხში იმიტომ რომ ერთი რაღაცა იქიდან ხო შეიძლება კარგი ავიღოთ რაღაცა ერთი ხო შეიძლება ავიღოთ კარგი კი ბატონო დავიღოთ დავიღოთ თავის ნუ აქედან გამომდინარე ნათლად იშიფრება ეს ხალხი ვის ემსახურება და შედეგი 20 წლის წინ ეროვნული მოძრაობის ზეობის პერიოდში ფაქტობრივად საქართველოსში 0.1% თუ იქნებოდა იმ ხალხის განწყობა რომელიც იხედებოდა რუსეთისკენ დღეს პროდასავლური ხელისუფლების 20-წლიანი მოღვაწეობის ჭალებში რა თქმა უნდა პერიოდის განმავლობაში ქართული საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ბუნებრივად იხედება დღეს შტილოეთისაკენ. ა ბატონო, შედეგი შეაძულეს. ამ პროდასავლური ჯგუფებისა და აქედან გამომდინარე შედეგის მიხედვით ვის ემსახურება ეს ხალხი ყველასათვის ნათელი ხდება. კი ბატონო, გისმენთ, გამარჯობათ, ეთერში ბრძანდებით. გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონო მამუკა, სულ ჩვენს მარიტებას ვძალებ.
მაგრამ ერთი შეკითხვა მაქვს. ეს რა თქმა უნდა დასავლეთის ისთვის აკეთებენ ვითო თუ მასლა თვითონ ეს დასავლეთის წარმომადგენლები აქრო საერთოები აქვს და ყოველ რაღაცებზე ეს ნაციონალები თუ ალასანია ჯგუფი იქ რო დარბიან და ისინი უთხრდავენ ისინი ამას ვერ ამჩნევენ ძალიან საინტერესო კითხვა დასვით. ჩამიტვრით ახლა დისკრიმინაციაში გავცემ პასუხს. საქმე რაში არის? პირველი, ჩვენ უნდა ვიცოდეთ სპეციფიკა დასავლური სახელმწიფოებისა, რომელიც აქ არ ქმნის თავის ჯგუფებს, არამედ ის თანამშრომლობს არსებულთან იმ დოზით და იმ ფორმით, რამდენადაც ეს რეგიონის პოლიტიკურ ცხოვრებას შეერთება. 30 წელი თანამშრომლობდა ხოსნი მუბარაკთან. კაცო ცნობილი თეზა რეიგანის ნორიეგაზე, მონ მირზავეც, ნო ნაშ მირზავეც, მათ ძალიან კარგად ათვისებული აქვს ეს ფორმა და ამიტომ კეთილი ინებოს ქართულმა საზოგადოებამ და თვითონ შესთავაზოს თავისთავი როგორც საქართველოს ხელისუფლება დასავლეთს და ისინი მაშინ ითანამშრომლებენ დასავლეთთან. დასავლეთ ითანამშრომლებს ამ ეროვნულ ძალებთან და ყველაფერი მოგვარდება ისე, როგორც ქვეყანა შეირდება. ეს ერთი. მეორე მომენტი, როცა ვსაუბრობთ დასავლეთის დამოკიდებულებაში. დასავლეთში ჩვენ რო ვართ მიჩვეული, რომ მუშ სანამ დაარწმ და დედა სანამ შეაგინებ, მანამდე ტერიტორია ჩვენ ვერ ხვდებით და გაბრაზებული როა ვერ ხვდებით. იმ ხალხის ტაქტიკა არის შესაბამისი. მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო, რას გვეუბნება ისინი. აი რუსთავი ორთან დაკავშირები ძალიან კლასიკური მაგალითია. რას ნიშნავს ეს? გეუბნება, რომ შენ ნუწაართმევ ვინმეს ტელეკომპანიას. შენ ნუგალახავ ჟურნალისტს, არ მოგწონს ეს ტელეკომპანია? მიეხმარე სხვას შექმნას უკეთესი და ავტომატურად ხალხი აღარ შეხედავს რუსთავი ორს. ხელისუფლება, პასუხისმგებლობითი ხელისუფლება გააკეთებდა ისე, რომ შექმნიდა კონკურენტულ გარემოს მედია სივრცეში, მიცემდა ახლა მაესტროზე გააკეთეს. მიცემდა საშუალებას ყველა ჟურნალისტს იმისა, რომ მას ქონდეს ობიექტური პირობები სამუშაოდ და იქ შედა კონკურენციაში გამოჩნდება, რომ რომელი ტელეკომპანიას აერჩევს საზოგადოება. მეორეს ხრივ იგივე საკითხები უკავშირდება პოლიტიკურ ჯგუფებს. სადაც ისმება საკითხი, მუდმივად ერთი და იგივე. ერთნაირი სასტარტო პირობები ყველა პოლიტიკურ ჯგუფს და მათი შესაძლებლობების მიხედვით იქნება შედეგი. სამწუხაროდ ხელისუფლება ამას არ აკეთებს. ხელისუფლება მარტო იმ რეკომენდაციებს იღებს, რომელიც უმთავრესი ეს არის. იღებს რეკომენდაციებს ამოგლეჯილად კონტექსტიდან, რას ითხოვს დასავლეთი ჩვენგან. ნუ გალახავ ქუჩაში კაცს, ნუ დაჟი განსხვავებულობის გამო ადამიანს. ისე შექმენი შენი შიდა ცხოვრება, რომ არ დაიჩაგროს არავინ და ეს ჩვენი ისტორიული ტრადიცია არის. არა თუ დღევანდელ დღეს, ბატონებო, ჩვენ გვაქვს გამოცდილება, რა ქვია, ციხეშიც კი, საბჭოთა ციხეშიც კი, ელემენტარულად ყველას თავისი ადგილი ჰქონდა. და თუ ვინიცობაა და არს აიკას ვერავისო წაართმევდი. პირიქით, ჩვენი გამოცდილების ექსპორტი შეიძლება ამ საკითხს. აიკას ვერ წაართმევდი საბჭოთა ციხეში. ვერავის, იმიტომ რომ ეს ასეთია თუ ისეთია. და თუ შენ დაჯდებოდი მასთან, იგივე ამ კრიმინალური კანონებით, დაჯდებოდი მასთან სათამაშოდ და წააგებდი, არ ჩაბარება იყო სირცხვილი, მიუხედავად იმისა, ვისე თამაშებოდი. იმიტომ რომ თუ შენ გვერდზე დაისვის ადამიანი, კეთილი ინებე და თანასწორად მოებყარი რა. ჩვენ ეს ქუჩაში ვიცოდით. ჩვენ ეს ქუჩაში ვიცოდით, ყველა ჩვენგანს აქვს თბილისური ტრადიცია ამ ურთიერთობების, ამ დამოკიდებულების. არავინ არავის არ ჩაგრავდა, არავინ არავის არსად ამის გამო არ, ასე ვთქვათ, ცემდა ყოველდღე. ამიტომ ეს არის ჩვენი ჩვენი თუ მოინდოებდა მიმე დაჩაგურას მოწინააღმდეგე ძალები ჩდებოდნენ, რომელიც რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დავალი ასეთი კომიკური ისტორიის ახლა ეთერია და უბრალოდ ამის შორწავიყვანს ამის მაგალითები და ასე შემდეგ და სხვა შორის თუ დებას მომწეთ ერთი მინდა გავიხსენო, აკარდიონისტი იყო ქიშვარტი, რომელიც თავის ამ გადაწებას პოლიტიკურ დათვისთვას აძლევდა.
კომუნისტებ მაო ხოლოდ ეს ერთი რამე შემარჩინესო და იმის ჩემქემოზე მოხმარებას მიშლიანო და პოტეს გამოთქონდა ამასთან დაკავშირებით და თბილისში რა ქვია ეს იყო სახუმარო თემა ესე რომ არავინ არანაირ პრობლემას არ ქმნიდა ეს არის ჩვენი ტრადიციული ხედვები ტოლერანტობა ეს არის დასავლეთის და საერთოდ ცივილიზებული საზოგადოების მოთხოვნა ეს ცივილიზაცია ჩვენ ჩვენი ჩემქმენით მიუხედავად იმისა რომ რუის უმისის კრებაში ჩვენ გვიწერია მკაცრი მოთხოვნა მიუხედავად იმისა რომ იგივე ერეკლეს მეფის განჩინებაში თუ სხვა დოკუმენტებში მკაცრი მოთხოვნები გვაქვს ზნეობრივი ეთიკური ნორმების დაცვასთან დაკავშირებით ყოველდღიურ ყოფის ცხოვრებაში არ ყოფილა რაიმე ისეთი განსაკუთრებული მოვლენა მათი დისკრიმინაციისა და მათი დაჟისა ეს ჩვენი ქართული ტრადიცია, ეს ჩვენ შევქმენით. აქ არ ყოფილა, ამიტომ რასაც ამ შემთხვევაში ითხოვს დასავლეთი, ზუსტად იგივეა, რაც ქართველმა ერმა შემოიმუშავა, შეიმუშავა ამ საკითხების გადაწყვეტის დროს და კეთილი ვინებოდა ამ ტრადიციით წავიდეთ, უბრალოდ აქ ერთადერთი რაც არის საჭირო, არის ის რომ ხელისუფლების სათავეში უნდა იყოს ის ხალხი, რომელსაც პრობლემის მოგვარება უნდა და არა როგორც თავიზოზე მიხეილ სააკაშვილი ქმნიდა ისეთ დამოკიდებულებას დასავლეთისგან საქართველოს მოსახლეობის მიმართ, რომ შემდეგ ეთქვა რომ ამ ველური ხალხის გალახვის უფლება მომეცით. მომეცით საშუალება ხო ხედავ კრიმინალი ერია. მე თუ ეს არ ვიქენიდა ახლა თუ არ უთხი? ეს თუ აი ზუსტად როგორ ხუსნი მუბარაკი. დაიქცევა აკაურობა. ეს აგა ტერორისტები წაიღებენ ყველაფერს მე ეს ხალხი თუ არ გავლახე. ეს ხეხედათ რა დღეშია ეკლესია. ეკლესია იძახის მისი უწმინდესობა ამდენი ხნის განმავლობაში კაფე ოპოზიციას აყალიბებს რომ ჩვენი გზა გადის ევროპაზე და ამ დროს თელი ეს ეგრეთ წოდებული ირანის გაკეთება უნდა ლიბერალური ასე თქვა ფსევდოლიბერალური ბოდიში ამ მისთვის და აი ეს არასამთავრობო სექტორი ეუნება არა ბატონო შენო რუსეთის კაცი ამბობს ამას ხო თეოკრატიის დამყარება გინდოდა ერთხელა წამოწევი იმის მაგივრად რომ აი რა სადისციფრებიან ასეთი ავტორიტეტული ინსტიტუტის ხელმძღვანელი და პიროვნება როგორიც არის მისი უწმინდესობა ეს ჩართო პროცესებში და თქვა რომ აი ჩვენ ქართველი ერი დასავლეთისგან მიმავალი ერი ვართ არა ამას არ ამბობენ არსად იმიტომ რომ დასავლეთში უნდა შექმნან იმიჯი სხვადასხვა იყო ჩამოსული მასში კომისარი შტეფან ფულე რომელსაც უთხრა პატრიარქსო თქვენ ხართ ევროინტეგრაციის წინააღმდეგი და პატრიარქი გაგიჩნდა თქვენ ხო ფაქტი მითხარით ეს ამბავი ვინ მოგიტანათო და ფულე გამოვიდა იქიდან სასო წარკვეთილ მდგომარეობაში იმიტომ რომ ანუ დამუშავებული იყო დამუშავებული სხვა იმიდან აი სწორედ აქ დგება მაგის გარდა კაცო ივიჩ ამ თელ ამაურ ზოლში იჩქმალება როლი იმისა რომ რელიგიამ და ეკლესიამ რა როლი ითამაშა დასავლეთის განვითარებაში დემოკრატიის შექმნაში ჩამოყალიბებაში და დღევანდელ დღემდე მოყვანაში და ეს უზარმაზა ქრისტიანულ რელიგიას და ქრისტიანულ ეკლესიებს გულისხმობდა ამისი უგუნერყოფა ვინმეს გონია რომ დემოკრატია შეიძლება საქართველოსში გამიტარდეს თუ 85% მორწმუნის აზრი არ გაითვალისწინე და იმ ინსტიტუტის რომელიც ყველაზე მეტ დობით აღჭურულია იმას დაცინე და ფეხვე ჩამოიდე და გააკრიტიკე და მისი წინამძღვარი დასაჭერად გამოაცხადე ეს და ის გვაწმუნებს რომ დემოკრატია უნდა გააშენოს ეს ხო აბსურდია ეს ხო ყველა ძალიან კარგად იცის ეს არის ხელოვნური დაპირისპირება ის დასავლეთი ამას ვინც ითქვის ის ალტი დასავლეთი ქართველი ხალხისა დასავლეთთან რომ მე ხელისუფლებას როგორც სააკაშვილს იღებდა ამ უფლებას და ბევრ შემთხვევაში მუშაობდა რა ძალიან სხვადასხვა ეს უცნობ აღიარო ძალიან ეფექტურად მუშაობდა საერთოდ ორგანიზაციებთან და ფაქტები ქონდა. ა ბატონო, შეხედეთ, ნახეთ, როგორი თემებია, ეს ხალხი ასე იქცევა, ეს ხალხი ასე აკეთებს, ეს ხალხი თან მუშაობს იმ ნაწილზე დასავლური საზოგადოების, რომელიც ძალიან ემოციური ასეთ თემებთან მიმართებაში და აი ბატონო, თუ არ გავაყალბი არჩევნები, ესენი მოვლენ ხელისუფლებაში. ბატონო, ბატონო მამუკა, ბატონო ამ პლატფორმებით ესენი წინ წაიწიან პოლიტიკაში და მოვიდნენ კიდეც ხელისუფლებაში მნიშვნელოვნად აი ამ წვლილის ამიდან შემოტანილი ამის გამოყენებით ამ რა თქმა უნდა აი ამ მექანიზმების ამუშავებით ერთი მხრივ თითქოს ხარს უჭერდნენ თანამშრომლობას ეკლესიასთან კონკურდაძე მუშაობდნენ მაგრამ მეორე მხრივ შიგნით მაკეფერებს მიუსევდნენ და ჩვენ მივიღეთ დღეს ამათი მოღვაწეობის შედეგია სწორედ ის რომ დღეს დღეობით რაღაც გარკვეულ საზოგადოებაში კარგ ტონად იცვლება ტალახის როლა ეკლესიის მიმართულებით
კარგად ონად ითვლება ქილიკი ქართულ ღირებულებებზე, რელიგიურ ღირებულებებზე. ეს ყოველივე სწორედ ხდება იმიტომ, რომ ვერცინა ხელისუფლება და ვერცდღევანდელი ხელისუფლება ვერ წყვეტს იმ საკითხეს, რომელიც გადასაწყვეტია უმრავლესობის დაცვის უფლებების კუთხით.